ამიტომ ეს თავისთავად ეს მონოპოლისტური გარემო რა თქმა უნდა არ ტოვებს თავისუფალ სივრცეს, ხო? იმისთვის რომ იყოს თავისუფალი ბაზარი და იყოს ბუნებრივი კონკურენცია. ბაზრის სიმცირე თუ სწორედ ის მონოპოლია რომელზეც თავისთავად პრობლემაა და თუ გავიხსენებთ საქართველოს ისტორიას, უახლოეს ისტორიას, ხო? 20-15 წლის განმავლობაში ყოველთვის უჭირდა ქართულ მედიას ყოფილიყო მომგებიანი თავისთავად და მოდესმე იყო კი კონკურენტული გარემო, თუნდაც რეკლამის თვალსაზრისით? უფრო მეტად კი, იმიტომ რომ ვიცით რომ უფრო მეტი მოთამაშე იყო. მაგალითად მე ეხლა ძალიან მალე იქნება მხოლოდ ერთი მედია ბაიერი. მედია ბაიერი ვინ არის, ხო? ჩვენი მაყურებლების გასაგები იყოს. ეს არის კომპანია, რომელიც ყიდულობს თელს სარეკლამო საეთერო დროს და მე ასე თქვა ყიდის, ხო? ერთი ესეთი კომპანია არსებობს. ადრე არსებობდა რამდენიმე მათ შორის იყო თქვა Video International და ასე შემდეგ. ანუ რამდენიმე მოთამაშის არსებობა მეტნაკლებად უზრუნველყოფს კონკურენტულ გარემოს. ხო, რაღაცნაირად მიდის კონკურენცია. როდესაც ამ კომპანიის ფლობელები არ არიან ერთი და იგივე ხალხი თავისთავად. ეს არ არის მოჩვენებით კონკურენციაზე არ არის საუბარი, რეალურ კონკურენციაზეა საუბარი. ამიტომ რა თქმა უნდა ეს ასე ვთქვათ, ჩემი ხმარწმენით ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რატომაც არის ბაზარი, რა თქმა უნდა, თავისთავად პატარაა, ვერ შევადარებთ იგივე ვერც უკრაინას, ვერც ჩვენ რომელიმე, თუნდაც აზერბაიჯანს, ხო, ვიცით, რომ მინიმუმ ჩვენზე სამჯერ დიდი სარეკლამო ბაზარია. ეს რა თქმა უნდა, ობიექტური რეალობა, რომელიც ყოველთვის აქ არის, მაგრამ საუბარია იმაზე, რომ ჩვენ სარეკლამო შემოსავლების 90% მოდის ორ კერძო ტელეკომპანიაზე, რუსთავი 2-ზე და იმედზე. რაზე შეიძლება ამ სივრცეში იყოს საუბარი? აქ დანარჩენი 10% ინაწილებს როგორც რადიო, ისე პრესა, ისე დანარჩენი ტელევიზიები, ისე გარე რეკლამა და ასე შემდეგ. ქალბატონ შონა, დრო არც ისე ბევრი გვაქვს მინდა შემდეგ თემაზე გადავიდე, კერძოდ კი მინდა შევეხო მედია გამჭვირვალობის შესახებ ცვლილებებს, საკანონმდებლო ცვლილებებს, რომელიც პირველი მოსმენით გუშინ მიიღეს პარლამენტში, სხვა შორის საზოგადოებისთვის სრულიად მოულოდნელად. საუბარია მედიამფლობელების გამჭვირვალობაზე. არის ეს თქვენი აზრით საკმარისი მედია გარემოს დასარეგულირებლად საქართველოში? საკმარისი არ არის, მაგრამ მოდით ვთქვათ ასე, რომ არის პირველი ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი, ხო, აქეთკენ. ეს არის მართლა 3 წელი ამ თემაზე მიდიოდა საუბარი და არა მარტო საუბარი, ძალიან აქტიური მუშაობა როგორც ჩვენი ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციის, მედია ექსპერტების და ასე შემდეგ, ისევე საერთაშორისო ორგანიზაციების და ეს იყო ძალიან მაღლა აი ამ საკითხების, ასე ვთქვათ, ნუსხაში, როდესაც ახსენებდნენ მედია პრობლემას, როდესაც იყო საუბარი ნებისმიერ საერთაშორისო დისკუსიაში. მედიაზე პირველ რიგში საუბრობდნენ მედიამფლობელების გამჭვირვალების შესახებ. ამიტომ ამ პროცესმა შედეგი გამოიღო და რეალურად მივიღეთ ის, რომ ოფშორულ კომპანიებს ეკრძალებათ პირდაპირი მფლობელობა, ასე ვთქვათ, პირდაპირი ირიბი მფლობელობა მედია სახელმწიფო მის 10%-ის დათმო, რომელსაც თქვენ სკეპტიკურად უყურებდით. ერთი კვირის წინ ლიბერალის რედაქტორის სვეტში თქვენ ამას საკმაოდ სკეპტიკურად აფასებდით. რატომ წავიდა თქვენი აზრით უმრავლესობა ამ დათმობაზე და საერთოდ ხომ არ იყო თავიდანვე ეს 10% სწორედ იმიტომ ჩადებული, რომ შემდეგ დაეთმოთ ადვილად. და თქმულიყო, რომ უმრავლესობა წავიდა დათმობაზე. ხო, იცი რა, ძალიან ალოგიკურად იყო დატოვებული ეს 10%. ვერ მოვისმინეთ მართლა ჩვენ ვერ მოვისმინეთ ვერც ერთი არგუმენტი რატომ ეს 10%. ანუ სულად გაუგებარი იყო, რატომ უნდა დარჩენილიყო ეს 10%. ამიტომ არ გამიკვირდა, როდესაც 10% იყო და არ გამიკვირდა, როდესაც ის გააუქმეს, იმიტომ რომ ეხლა შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ იმაზე, რომ აი დათმეს პოზიციები და დაგვითმეს ეს 10%. რაც თავისთავად ცხადია, რაც ამას სკეპტიკურად შევხედოთ ამ პროცესს, მაინც კარგი შედეგია. მოდით გამოვიდეთ შედეგებიდან, ხო? ეს არის პირველი ძალიან კარგი ნაბიჯი. მაგრამ შეცვლის ეს, ასე ვთქვათ, ფუნდამენტურად მედია გარემოს ვერ შეცვლის იმის გამო, რომ ამ საკითხთან ერთად არის არანაკლებ მნიშვნელოვანი კიდევ რამდენიმე საკითხი, რომელსაც ასევე უნდა ვიმუშაოთ და რაღაცნაირად შეიცვალოს. რომელთან დაკავშირებითაც არის კარგი კანონპროექტების პაკეტი. რა თქმა უნდა, ეს კანონპროექტების პაკეტი პირდაპირ პასუხობს ამ პრობლემებს. ანუ აქ არ არის მხოლოდ გაუთავებლად პრობლემებზე საუბარი, აქ არის შემოთავაზებები, ხო, ამ კანონპროექტებში. ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს კანონპროექტების გახდება კიდევ მსჯელობის საგანი და ამაზე ვიმუშავებთ. ამ კანონპროექტების ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აქ თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ აქვს პერსპექტივა, იმიტომ რომ ის ადამიანები, ვინც ამ საკითხზე მუშაობდით, ვაპირებთ, რომ ვიმუშაოთ ასეთივე თანმიმდევრობით აი ამ სხვა საკითხებზეც და საერთოდ რაც ყველაზე მთავარია, გვაქვს გვაქვს საერთაშორისო ორგანიზაციების და დიპლომატიური კორპუსის მხარდაჭერა და ისინი სულად აცნობიერებენ, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ მარეგულირებელი კომისია იგივე, რომელიც გასცემს ლიცენზიებს, რომელიც უნდა რეალურად იყოს არბიტრი, რომ იყოს სამართლიანი გარემო, ხო, მედია გარემო
და რომელიც უნდა რეაგირებდეს კანონდარღვევებზე როგორც რეკლამის კუთხით, ისე ჟურნალისტური სტანდარტების კუთხით, რეალურად ასრულებდეს თავის ფუნქციას და მართლაც იყოს არბიტრი ამ ბაზარზე, ხო? ანუ ძალიან დიდი პრობლემაა ლიცენზირების პრობლემა და ძალიან დიდი პრობლემაა მარეგულირებელი. იმიტომ რომ მარეგულირებელი ეხლა იქცევა როგორც ასე ვთქვათ პოლიტიკური ნების ხელისუფლების პოლიტიკური ნების გამომხმატველია და არის მექანიზმი იმისათვის რომ რაღაცნაირად სიხშირეებზე არ ტარდება ტენდერი 6 წელი არ ჩატარებულა ხო ამაზე ჩვენ ამ სტუდიაშიც ადრეც გვისაუბრია მე მგონი არ ჩატარებულა არ გაცემულა ასე ვთქვათ პრაქტიკულად არ გაცემულა სატელევიზიო ლიცენზიები 6 წლის განმავლობაში ერთი ყადაღებულია მიზეზით რომ კვლევა არ ჩატარებულა როგორც იქნა დასრულდა ეს კვლევა ვიცით რომ წლის ბოლოს გამოაქვეყნებენ უკვე შედეგებს იმედია ეს რეალური კვლევაა და იმედია მართლაც გაიხსნება ახალი სეზონი ლიცენზიების გაცემის ეს არის ერთი პრობლემა მეორე პრობლემა არის საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობა რომელიც ასევე გაუარეს და უკანასკნელი 1 წლის განმავლობაში ადრე არსებობდა რამდენიმე მხოლოდ პრობლემური სამინისტრო, საიდანაც სჭირდა ინფორმაციის გამოთქვა. დღეს არსებობს კანონი, მაგრამ ეს კანონი არ მუშაობს. საკანონმდებლო დონეზე პრინციპში მეტნაკლებად რაღაცები არის დარეგულირებული, თუმცა აი როგორც ეს საინიციატივო ჯგუფის მიერ მომზადებულია ეს 8 კანონ პროექტი ჩანს ძალიან ნათლად მართლაც არის თეთრი ლაქები ამ კანონებში რომელსაც ჭირდება იმიტომ რომ კანონი იძლევა იმის საფუძველს რაც რეალურად დღეს ჩვენს გარემოში ხდება სამოქალაქო სიმამაცეს ალტერნატივა არ აქვს ეს არის თქვენი სვეტიდან ასევე ნამდვილად თუმცა თუ საპარლამენტო უმრავლესობას არ აღმოაჩნდება პოლიტიკური ნება იმისი რომ გაითვალისწინოს მედია ექსპერტების მიერ მომზადებული კანონპროექტების პაკეტი. თქვენი აზრით, აი სამოქალაქო საზოგადოებამ შედეგს როგორ უნდა მიაღწიოს? თუნდაც საერთაშორისო ზეწოლის არც ერთი პოლიტიკური, არც ერთი ხელისუფლება არ გამოიჩენს პოლიტიკურ ნებას, თუ არ მოხდა მასზე სათანადო წნეხი და ზეწოლა. ამ შემთხვევაში ამ ორივე სიტყვას ხმარობ დადებით კონტექსტში. ამის გარეშე ვერანაირ შედეგს ვერ მივიღებთ. არც ერთი ხელისუფლება მე ვერავინ დამარწმუნებს ამაში, რომ ასე ვთქვათ კეთილინებით აკეთებს და იღებს რაღაც გადაწყვეტილებებს. ნუ შეიძლება უფრო მაღალი პოლიტიკური კულტურის ქვეყნებში უფრო მეტი რამ ხდება კეთილინების საფუძველზე ვიდრე ჩვენთან, მაგრამ ამ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, სამუშაოს წილი და პასუხისმგებლობის ძალიან დიდი წილი მოდის ჩვენზე, ანუ მოდის სამოქალაქო საზოგადოებაზე და მოქალაქეებზე. უფრო კონკრეტულად იმ ორგანიზაციებზე, რომლებიც მუშაობენ კონკრეტულ საკითხებზე. ამ შემთხვევაში მედია საკითხებზე, ხო? ჩვენ თუ არ მოვითხოვეთ, ჩვენ თუ არ ვიმუშავეთ, ჩვენ თუ არ მივახციეთ იმას, რომ აბსოლუტურად ერთიანი ფრონტის ხაზით, ხო? ასე ვთქვათ, კონსოლიდირებულები, რაღაცნაირად შეჯერებული საკითხებით დავიწყოთ საუბარი ხელისუფლებასთან, ასევე მოვახერხოთ მოპოვება საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერის ამ პროცესის გარეშე ვერანაირ შედეგს ვერ მივიღებთ. არ იარსებებს პოლიტიკური ნება. ამიტომ ისევ და ისევ მე გადმომაქვს პასუხისმგებლობა ჩვენს ფლანგზე, იმიტომ რომ ხელისუფლების მოქმედება ყოველთვის ამ შემთხვევაში პროგნოზირებადია. უნდა მივახციოთ. უნდა მივახციოთ თავისთავად ხდება. თავისთავად ეს პოლიტიკური ნება არ იარსებებს. ჩვენი საუბრის ბოლოს არც ისე ბევრი დრო დაგვრჩა, მინდა ისე მოკლედ დაუბრუნდე WikiLeaks-ის სკანდალს. კერძოდ კი ერთ საკითხს, რომელიც ამ სკანდალს უშუალოდ უკავშირდება. თქვენი აზრით, სად გადის ზღვარი სიტყვის თავისუფლებასა და ქვეყნის უსაფრთხოებას შორის, რადგან ძალიან ბევრი დოკუმენტი, რომელიც გამოქვეყნდა, ან შეიძლება გამოქვეყნდეს, შესაძლოა ამა თუ იმ კუთხით შეეხოს ქვეყნების და საერთოდ მსოფლიოს უსაფრთხოებას. იცით რა, ეს ძალიან სერიოზული თემაა და ძალიან გამიჭირდება 2 წუთში ამაზე საუბარი. ჩვენთანაც ძალიან საინტერესო დისკუსია მიდის. ეს ცოცხალი დისკუსია და ახლა მე მგონი ყველა ამაზე მსჯელობს, ხო? მე ვფიქრობ ესეთ რამეს, ასე ვთქვათ, ჩემთვის ესე ჩამოყალიბდა ძალიან გავამარტივე ჩემი დამოკიდებულება ამ საკითხისადმი და ნუ ეს დაახლოებით ჟღერს ასე. ერთი წამით გვერდზე გადავდოთ სახელმწიფოები და მათი ინტერესები. ჩემთვის თავარია ინდივიდი, ხო? ჩემთვის თავარია მოქალაქე. თუ მოქალაქეები WikiLeaks-ის მასალების გამოქვეყნების შემდეგ მათ აქვთ უფრო მეტი ინფორმაცია და მათ აქვთ უფრო ადეკვატური წარმოდგენა, როგორია რეალური პოლიტიკა, არა პოლიტიკური რიტორიკა, არამედ რეალური პოლიტიკა. მაშინ ეს ყოფილი ძალიან კარგია. იმიტომ რომ რეალურად რისგან შედგება, ხო, ძალაუფლება. ძალაუფლება ეყრდნობა დიდწილად ინფორმაციის ფლობას. იმ ინფორმაციის ფლობას, რომელსაც მაგალითად მოწინააღმდეგე არ ფლობს, ან სხვები არ ფლობენ, ან მოქალაქეები არ ფლობენ, ხო? და რეალურად WikiLeaks-მა მოახერხა ამ ინფორმაციის განსაჯაროება, ხო, დემოკრატიზაცია მოახდინა ამ ინფორმაციის და ამბობს, რომ მოქალაქეს არჩევანის გაკეთების. რა თქმა უნდა, და უფრო ადეკვატური წარმოდგენა აქვს. ამიტომ თითქოს რაღაცნაირად გამოაცალა ბერკეტი
პოლიტიკოსებს, მოდი ასე ვთქვათ, პოლიტიკურ სპექტრს, ხო? ამ შემთხვევაში სამწუხაროა, რომ მეტნაკლებად ყველაზე კარგი მოთამაშე, ხო, ამერიკის შეერთებული შტატები გახდა ამის სამიზნე, მაგრამ მიუხედავად დიდი იმედი მაქვს, რომ სხვა ქვეყნებიც, ასე ვთქვათ, სხვა ქვეყნებიდანაც ასეთივე წარმატებით მოხდება რაღაცა მასალების მოპოვება. მაგრამ საბოლოო ჯამში მე მგონი ეს მოქალაქეები ზოგადად აღვიჭურვეთ უფრო მეტი ინფორმაციას თავისთავად კარგია. შედეგი დადებითია. შედეგი იმედი მაქვს, რომ დადებითი იქნება და ამას არ მოყვება რაღაცნაირად ამერიკის, ასე ვთქვათ, პოზიციების და რაღაცა სტაბილურობის სერიოზული შერყევა. არ მგონია, რომ ეს მოყვეს, იმიტომ რომ რეალურად ეს არ იყო იგივე CRU-ს შიდა მიმოწერა, სადაც გაცილებით უფრო სერიოზული ინფორმაციასთან გვექნებოდა საქმე. აქაც სერიოზულია თავისთავად ცხადია ინფორმაცია, მაგრამ ეს არის მაინც დიპლომატიური პოსტა, ხო? და პრინციპში დიდი ნაწილი იმ ინფორმაციისა, რაც აქ არის, მეტნაკლებად ჩვენაც ვიცით. უბრალოდ ეხლა ეს ყველაფერი გახდა ხელშესახები და აბსოლუტურად ხელმისაწვდომი. ამაზე საუბარი იყო მაგალითად ამერიკის სტრატეგიული ობიექტების ჩამონათვალით. ანუ არის ბევრი ასეთი ინფორმაცია, რომელიც უფრო სერიოზულია, ვიდრე ვთქვათ, იგივე დიპლომატიური ჭორაობა ბჭყალებში, რომ ვთქვათ, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მგონია, რომ რეალურად ეხლა უკვე ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს ესეთი ანგარიში, ესეთი არჩევანი, ხო? გააგრძელებს სხვა შორის ასანჟის ერთ-ერთ ინტერვიუში იყო Times მისცა, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ეს პასაჟი. ან გახდის თავის, ასე ვთქვათ, მოიყვანს თავის პოლიტიკურ რიტორიკას ჰარმონიაში რეალურ პოლიტიკასთან და გახდება უფრო გამჭვირვალე და უფრო საჯარო მისი პოლიტიკა და არ იქნება ეს ორმაგი სტანდარტები. ან პირიქით წავა უფრო მეტი დახურვისკენ და წავა უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ჩაკეტილობისკენ და წავა უფრო მეტად, ვთქვათ, ისეთი ქვეყნებისკენ, როგორც არის ჩინეთი და რუსეთი. იმედია და ძალიან დიდი იმედი მაქვს, ეს არ მოხდება. მე მგონია, რომ ამერიკას ამის მოხარშვის პოტენციალი აქვს. არ ვიცი, ვნახოთ. იმდენად არასერიოზულია ეს ბრალდებები, რაც მას წაუყენეს, ხო, აბსოლუტურად პოლიტიკური კონტექსტია. ხო. ამიტომ ძალიან გულშემატკივრობ და იმედია, რომ ამ ბრალდებით ის არ მოხდება, ასე ვთქვათ, ციხეში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო შორენა შავერდაშვილი, დღეს ამით გემშვიდობებით, ხოლმე საათზე ისევ შევხვდებით ერთმანეთს დროებით.